მოგესალმებით بيت مگوبرهو ყოველ შემთხვევაში დღემდე ჩვენი მეგობრები იყავით დღეს ჩვენ შევეხებით ძალიან მნიშვნელოვან სოციალურ პრობლემას პარდა ასეთ გთხოვთ او ქავილმა გადამრია ვიქექები ვიქექები საჯდომს მაინც ვერ მწდები ბამბუკი თუ გადამარჩეს მხოლოდ მისი იმედი გადამრჩა ნეტა ვინ არის ეს წითელი ზოლებიანი ჩლიქებიანი არსება სულდად ვარ მაგრამ ეს სულ არ ნიშნავს რომ ბრიკვები და შტერები ვართ او آره ایسینی هم از ورسو دست ورگایی گبه نو رو گرمه بخانه با رو گرمه بخانه با رسا چی رو است پالت مقصو با تو گب خانه با موی بخانه سول داو سیودی چلول ایمیز گره اگر میچن سخیر بیری مونی خوم رو باراریز اشنسی چیز ما بیلو ای بخان داو پرو گب خانه با کاویلی زلیرده با زلیرده با და ვიფხანთ, ვიფხანთ, მეც შენც ყველანი ვიფხანთ. ვაშა, ვაშა და ვაშა.